დარასხმება სპეცოპერაციის დეტალებზე უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერიას განმარტებით ლოპოტას ხეობაში გატაცებული ახალგაზრდები ჯერ მესაზღვრეების პატრულმა, შემდეგ კი შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრებმა ჩაანაცვლეს. ბოკერია ამბობს, რომ ოპერაცია შეერაღებული დაჯგუფების წინააღმდეგ მას შემდეგ დაიწყო, რაც მათ ქართული სამართალდამცავების შეთავაზება არ მიიღეს და დანებებაზე უარი თქვეს. სპეცოპერაციის შესახებ განცხადება გიგა ბოკერიამ რუსთავი ორის ეთერით გუშინ საღამოს გააკეთა. თავდაპირველად მოტაცებული იქნენ ადგილობრივი მცხოვრები ახალგაზრდები, რომელიც იყვნენ. ამის შემდეგ მესაზღვრეთა პატრული, რომელსაც ინფორმაცია ქონდა მოტაცების შესახებ და რომელიც ადგილზე გადაადგილდებოდა, იქნა მძევლად აყვანილი ამ ახალგაზრდების ნაცვლად. მათ თვითონაც ვთქვათ შეუწყვეს ხელი, როცა მოახდინეს ლოკალიზება ამ ჯგუფის, რომ ახალგაზრდების ნაცვლად თავად ყოფილიყო მძევლად. ხოლო შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრომ თავკუტარი ოფიცრები გააგზავნა ამ ჯგუფთან მოსალაპარაკებლად, რომლებმაც დაიკავეს თვითონ მძევლის ადგილი მესაზღვრეების ნაცვლად, ამ უკვე ამჯერად და სადეს იმ გზავნილის მიტანა, რაც უკვე იქნა ნახსენები არაერთხელ, რომ ერთადერთი რამ, რაც ხელისუფლებამ შესთავაზა ამ ჯგუფს, იყო ჩაბარება მშვიდობიანად და სამწუხაროდ ამ ოფიცრებმა მიიღეს უარი ამაზე და ბუნებრივი ისინი ვიყვნენ ამ მომენტისთვის მძევლები და შემდეგ გახორციელდა ამ ოპერაციამ ამ მძევლების გასათავისუფლებლად. არანაირი კავშირი ამ ვითარებას არჩენებთან არ გააჩნია, არ განიხილება საერთოდ არხსენებულა საერთოდ რაიმე საგანგებო მდგომარეობის მსგავსი გამოცხადება ქვეყნის მასშტაბით. ეს ინსტინქტი გასაგებია, რომ პოლიტიკოსები და ეგეწოდებული ექსპერტები ცდილობენ, რომ მნიშვნელოვანი მოვლენების დროს რაღაც თქვან, მაგრამ არსებობს მინიმალური სტანდარტი საღიაზრის, პატიოსნების და ყველაფერს თავიდანვე მოთმინების. ჯერ ხომ უნდა გაეგოთ რა ხდება, სანამ ასეთ ხმამაღალ აბსოლუტურად უსაფუძვლო ბრალდებებს ამოაყენებდნენ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების და საბოლოო ჯამში საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ეს ასე გამოდის ამ შემთხვევაში, ეს არის კიდერთხელ ხასუსო, სრული აბსურდი. საქართველოში არჩევნები ჩატარდება თავის დროზე, როცა არის გამოცხადებული, ეს იქნება თავისუფალი არჩევნები და ჩატარდება მშვიდ ვითარებაში.